ჯგუფ ელდრაინის სახელთან დაკავშირებით დავა დასრულებულია 2012 წლის იანვარში ჯგუფს თავის პროდიუსერებთან კონფლიქტი მოუვიდა. შედეგად წარმოიშვა დავა ჯგუფის სახელის გამოყენებასთან დაკავშირებით თავის განხილვის შედეგად საკპატენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ სახელი ჯგუფს მიეკუთვნება და ელდრაინი კონტრაქტს აფორმებს Bravo Records-ის სუბკომპანია Bravo Event-თან. თანამშრომლობის ფარგლებში იგეგმება რამდენიმე პროექტი, რომლის დეტალებსაც ჯგუფის წევრები ჯერჯერობით არ ახმაურებენ. გადაწყვეტილება მიღებული ალბათ უახლოეს კვირებში, გაფორმდება უკვე ოფიციალურად ეს ყველაფერი და პარალელურად ელდრაინი შემოვიდა Bravo Events-ის შემადგენლობაში. ეს გახლავთ მუსიკალური ბიზნეს კომპანია Bravo Records-ის სუბკომპანია, უფრო სწორედ საპროდიუსერო ცენტრი, რომელიც ძირითადად მუშაობს ცოცხალ კონცერტებზე. პირველ რიგში ჩვენ გვეგმავთ ძალიან ბევრ კონცერტებს, საქართველოს მასშტაბით ტურნეებს, ანუ სოლო კონცერტებს. ჩვენ განსაკუთრებით ალბათ გვჭირდება თინეიჯერების და მოზარდების მხარდაჭერა, იმიტომ რომ ზუსტად ეს მუსიკა, მათი მუსიკა ისინი არიან ყველაზე კარგი მსმენელები ჩვენი სტილის და ჩვენი მიმდინარეობის.